მე პირდაპირ გეუბნებით ჩვენ რომ თავის დროზე ასე ხელაღებით ასე იოლად არ გადაგვეწყვიტა რუსეთთან ურთიერთობის საკითხი შეიძლება აფხაზეთი არ დაკარგულიყო ორ ქვეყანას შორის დამკვიდრდა მტრული განწყობილება და იმ მოკლე დროში რომელიც ჩვენ ქონდა მოცემული შეუძლებელი იყო ამის გადალახვა მერე როცა ეს უბედურება დატრიალდა ხელისუფლებამ ყველაფერი იღონა იმისათვის რომ რუსეთთან ურთიერთობა ჩვენ მოგვეგვარებინა აქ სოხუმელები არიან დამერწმუნებიან რამდენჯერ აეროპორტში შეხვედრივართ ჩვენ და იმის გარეთაც მთავრობის სახლთანა სხვაგან და სხვაგან და ყველანი ამას ჩამზახოდნენ მოაგვარე რუსეთთან ურთიერთობა როგორ უნდა გააჯობონ შენ სხვებმა ამ საქმეში მოაგვარე ეს ურთიერთობა ყველა მიცოდა ეს ამბავი რომ ამის გარეშე ჩვენ ფონს ვერ გავიდოდით სამწუხაროდ როცა დავიწყეთ სერიოზული საუბარი რუსეთთან ურთიერთობის მოგვარებაზე მაშინ ეს ტრაგედია უკვე მოხდა ეს ტრაგედია დაატრიალდა მერე გაგრძელდა ეს სამოქალაქო ომი და თქვენ ყველაფერი კარგად იცით რაც მოხდა მართლაც იყო ასეთი სატელეფონო საუბარი არა ერთი რუსეთის ხელმძღვანელობასთან მათ შორის პრეზიდენტთან და სხვებთანაც და პირდაპირ ნათქვამი არა მუქარით არამედ ადამიანურად და პირდაპირ გულახდილად როგორც კი გუდაუთილას შეუტევენ ჩვენ აღარ ვიქნები მდგომარეობის ბატონ პატრონი და მოხდება შეტაკება რუსეთის სამხედრო ძალებსა და თქვენ სამხედრო ძალებს შორის ეს იყო სახელმწიფოს დონეზე ნათქვამი ეხლა ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ მე რა შეტაკება მოხდებოდა შეტაკება და მოხდებოდა უბედურება დატრიალდებოდა ამას ამბობდნენ რუსეთის პრეზიდენტი და ამბობდა ის ხალხი ვისაც რეალური ძალაუფლება ეკავათ და ეჭირათ ხელი მე გაგახსენებთ მე არ დაიმალავს ეს რუსკოის დარეკვა საქართველოში აქ ჩემთან არს დაიმალავს თქვი და ეხლაც გამიმეორებ თუ თქვენ ამას და ამას გააკეთებთ იმ ღონისძიებას ჩაატარებს რომელიც დაგეგმილი გაქვთ ია ბუდუ ბამბი თბილისი ეს ხო ამას ასეთ სიყვებს არ ისვრიან ჰაერზე ამიტომ მე გთხოვთ ეს ყველაფერი გაითვალისწინეთ რომ ძიმე მდგომარეობა იყო ძიმე დღეები იყო ურთულესი სიტუაცია იყო და ყველაზე რთული ის არის რომ ჩვენ არ ვიყავით სახელმწიფო და ჩვენ თვითონ ერთმანეთში ვერ მოვრიგდით და ვერ გადავწყვიტეთ რა გვინდოდა მე რა თქმა უნდა ყველაზე მეტად შეიძლება ვიცი რა დაუჯდა საქართველოს ის რომ რუსეთს არ ქონდა განსაზღვრული თავისი კავკასიური პოლიტიკა ან და თუ ქონდა არასწორად ქონდა წარმოდგენილი ძალიან ძვირა დაუჯდა ეს საქართველოს და არანაკლებ ძვირა დაუჯდა რუსეთს არანაკლებ ძვირა აი ეს მართლაც გაცხდა ახლა იმდენჯერ ვიხმარეთ ეს სიტყვა რომ მართლაც ეს სასოწარკვეთილი ჩვენ ყვიროდით სოხუმში გახსოთ სოხუმელებო ყველას დაგიბრუნდებათ ეს ნუ აკეთებთ ამას თქვენ დაგიბრუნდებათ აი ბუმერანგივით უბედურებად დაგიბრუნდებათ ეს თუ რუსეთი კორექტივებს არ შეიტანს თავის კავკასიურ პოლიტიკაში ჩეჩნეთი ბოლო არ იქნება კიდე მეორე უსიამოვნო ველოდება საქართველოს ჩვენ რატო ამბობთ რომ სტრატეგიული ინტერესები თუ კი ლოგიკური აზროვნება არსებობს საქართველოს და რუსეთის სტრატეგიული ინტერესები ემთხვევა ყველაზე ძნობიარე საზღვარი ეს არის რუსეთისა და საქართველოს საზღვარი ყველაზე ძნობიარე რუსეთისათვის ისე როგორც ჩვენთვის და ჩვენ გვინდა რომ ის მშვიდობის საზღვარი იყოს და ეს ჩეჩნეთთან ომის დროს ეხლა ჩვენ შევინარჩუნეთ ხოთაშორის ჩვენ შევინარჩუნეთ იმიტომ რომ ასე ჯობდა ეს მშვიდობის საზღვრად ასე ჯობდა რუსეთისთვის ასე ჯობდა საქართველოსთვის და ასე ჯობდა ჩეჩნებისთვისაც უაღრესად მნიშვნელოვანია რომ რუსეთის გარკვეულმა წრეებმა უარი თქვა საქართველოსში სხვადასხვა კარტების გათამაშებას სხვადასხვა კარტების გათამაშებას პირველი რიგში ესაა აფხაზეთის კარტი აი იმდენი აკამაშეს ეს კარტი რომ ჩეჩნეთი მიიღეს ჩეჩნეთის უბედურება თუ ეს არ შეწყდება თუ საქართველოსში კლავას დაიწყებენ ძებნას აბა ვინ არის ხელისუფლების მოწინააღმდეგე ვინ არის ვისა შეიძლება რაღაც შეეყრა და რაღაც ანგარებითი მიზნების განხორციელება
მაშინ მიიღებენ კიდევ მეორეს, ვარეს. ყველაფერს აკეთებენ ვიღაც ვიღაცეები იმისათვის, რომ საერთოდ რომელიღაც რაიონი, რომელიღაც რეგიონი, რომელიღაც ქალაქი აფეთქდეს და საქართველოს კიდევ პრობლემა გაუხდეს. რუსეთმა უნდა გაიგოს, რუსეთის ხელმძღვანელობამ. სხვა შორის მე ვერ ვიტყვი ცოდვას. ყველაზე მეტად ეს პრეზიდენტ ელცინს ესმოდა. ყველაზე მეტად ეს ამბავი. უნდა გაიგონ, რომ ერთიანი, მთლიანი და ძლიერი საქართველო მათ ინტერესებში. მათ ინტერესებში ეს.